სიმეტრიას გუნდის სახელით გილოცავთ დამდეგ შობა ახალ წელს და მადლობას გიხდით თანამშრომლობისათვის. ვისურვებდი, რომ 2026 წელს კიდევ უფრო მეტი საქმე გავაკეთოთ ერთად ქვეყნისა და ადამიანებისთვის, რომელიც რეალურად სიმეტრიულ სარგებელს შექმნის ყველა ჩართული მხარისთვის. საახალწლოს სწორედ ამ პრინციპით ვიღებთ მძღვანად. ავარჩიეთ საჩუქრები, რომლებიც მნიშვნელობას ქმნის და სოციალურ საწარმო ბაბარესთან ვითანამშრომლობთ. თანამშრომლობის ფარგლებში ასევე დასრულდა ბაბარეს ვებგვერდის განახლება და იმედი გვაქვს მომავალ წლიდან დადებითად აისახება მათ წარმატებულ საქმიანობაზე. საწარმო ბაბალე 10 წლის წინ დავაფუძნეთ მშობლებმა, რომელსაც დაუნის სინდრომის მქონე შვილები ყავს. იმ საჭიროებიდან გამომდინარე, რომ ჩვენი შვილებისთვის გაგვეწია მხარდაჭერა მათ დამოუკიდებელ ცხოვრებაში და დასაქმებაში. ეს პროდუქცია, რაც ჩვენთან კეთდება, არის განსაკუთრებული ღირებულების მატარებელი. ეს არ არის უბრალოდ, რომ მომხმარებელს მოეწონა, შეისყიდა და რაღაც სადღესასწაულო გარემო შეიქმნა, ან ვიღაცას სუვენირი აჩუქა. ეს არის პროდუქცია, რომელიც უკან უბრუნდებათ ჩვენს ახალგაზრდებს. ბაბალესთვის წინასაახალწლო პერიოდი ყოველთვის განსაკუთრებულია განსაკუთრებული ფუსფუსია ჩვენთან და ზოგჯერ ვიძახით, რომ ელფებად გადავიქცევით ხოლმე. ყოველთვის ახალ წელს ჩვენს მომხმარებლებს ძალიან საინტერესო პროდუქციას და განსხვავებულს ვთავაზობთ, რაც მთავარი არის ხელნაკეთი და უნიკალური. და ყოველ წელს რაღაცნაირი აღტაცებით ველოდებით და სიხარულით. ბაბალეს დასაქმებისა და პროფორიენტაციის პროგრამის მთავარი მიზანი არის, რომ დაუნის სინდრომისა და სხვა ინტელექტუალური შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ახალგაზრდები იყვნენ კონკურენტუნარიანები დასაქმების ბაზარზე. ამისათვის ჩვენ შევქმნით ოთხსაფეხურიანი დასაქმების პროგრამა, რომელშიც ამ წუთას გაერთიანებული არის 20 ახალგაზრდა. ეს 20 ახალგაზრდა სხვადასხვა საფეხურების განმავლობაში სწავლობენ პროფესიულ ეთიკას, სწავლობენ სამსახურში მოქცევი ქცევის წესებს და იმ სოციალურ უნარებს, რომელიც აუცილებლად სჭირდებათ შესაბამისი დასაქმებისათვის. მიუხედავად იმისა, რომ სულ რაღაც 3 წელია ეს პროგრამა ხორციელდება, ჩვენ ძალიან ვამაყობთ იმ ფაქტით, რომ ჩვენი ახალგაზრდები საქართველოს სხვადასხვა დასაქმების ბაზარზე უკვე წარმოდგენილები არიან. მათ შორის არის საოფისე სივრცეებიც და არის განსაკუთრებით პოპულარული სტუმარმასპინძლობის სფერო. საბოლოო ეტაპი მათი აქ სტაჟირება და დასაქმება და სწორედ ამ იდეას და მისიას ხმარდება თითოეული ნივთიდან შემოსული თანხები. და ამაზე არის აგებული. აქედან გამომდინარე ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ვითანამშრომლოთ სხვადასხვა კომპანიებთან, ადამიანებთან, მოვაწონოთ ჩვენი პროდუქცია, რომ მეტი სოციალური ღირებულება შევქმნათ ერთად. და სწორედ ესეთი მაგალითი გვაქვს დღეს ჩვენ სიმეტრიასთან თანამშრომლობა, რომელიც ძალიან წარმატებული აღმოჩნდა ჩვენთვის და მსგავსი მხარდაჭერა ბაბალესთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ერთად შევქმნათ ის გარემო და ერთად ავიღოთ ის სოციალური პასუხისმგებლობა, რომელიც ამ ადამიანების მხარდაჭერას შეძლებს და მათ დამოუკიდებელ ცხოვრებას უზრუნველყოფს დღეს და მომავალში.